მოგესალმებით. გადაცემა მწვანე არქიტექტურის წამყვანი თინათინ ხიმშიაშვილი. ჩვენი დღევანდელი სტუმრები არიან ქალბატონი ნინო ჩხობაძე და ქალბატონი მარინა შვანგირაძე. ასევე ჩვენი სტუმრები არიან ახალგაზრდები, თბილისის სამხატვრო აკადემიის არქიტექტურის ფაკულტეტის სტუდენტები, გარემოს დიზაინის, ლანდშაფტის არქიტექტურის და არქიტექტურის, რომლებიც სწავლობენ მწვანე არქიტექტურას. დღევანდელი თემა არის ძალიან საინტერესო. ეს არის ყველას რო გაინტერესებს, გლობალური დათბობა, კლიმატის ცვლილებები, შენობაზე კლიმატის გავლენა და ის, რაც ყოველდღიურ ცხოვრებაში, აი რატო ხდება ის, რომ თქვა წვიმა არ მოდის, რატო არის შეცვლილი კლიმატი, ყოველდღე უფრო მეტი ქარი რატო, ან საერთოდ ქარი არა. ამ თემაზე ვისაუბრებთ დღეს ჩვენ. აი ქალბატონო ნინო, პირველ კითხვით გადმოვალ თქვენთან. ეს არის რა არის კლიმატის ცვლილებები, გლობალური დათბობა, ეს ტენდენცია რა არის, რას წარმოადგენს? ეს ჩვეულებრივი პროცესია, მოდი ვთქვათ ესე, ნუ რასოდეს ნულიტყვით, რომ ეს მარტო ისე ეხლა ხდება და არასოდეს არ ხდებოდა, იმიტომ რომ დედამიწის ისტორიაში არსებობს გამყინვარების პროცესები, როცა კლიმატი იცვლებოდა და შესაბამისად კლიმატის ცვლილების შედეგად რაღაცები ხდებოდა დედამიწაზე, ან რაღაცა ევოლუციური ნაბიჯი ანდადებითი ან უარყოფითი, ახლა მაგას ვერავინ ვერ შეაფასებს, იმიტომ რომ როგორც არის ისტორია დედამიწის, თვითონ დედამიწა, რა თქმა უნდა, იცვლებოდა პერიოდულად. ჩვენთვის, ჩვენ წელთაღრიცხვამდე არსებობდა ესეთი რაღაცები, ანუ პირველი გამყინვარების პროცესი, რომელიც ძალიან ბევრმა ადამიანმა ალბათ მультფილმებით უფრო იცის, ვიდრე სინამდვილეში, რა ხდებოდა, მაგრამ ზოგადად გამყინვარების ნაშთები ჩვენ დღესაც ხვდება, თუმცა საქართველოში, იმიტომ რომ კოლხეთის ეროვნული პარკში შემორჩენილი ბიოცენოზი მაგალითად არის ზუსტად, როგორც ამბობენ მეცნიერები, არის ზუსტად ის ნაწილი, რომელიც პირველი გამყინვარების პროცესიდან შემორჩენილი ჰქონდა. კლიმატის ცვლილება ეხლაც არის, მე-20 საუკუნეში დაიწყო და იყო ძალიან ბევრი პროგნოზი. უბრალოდ აქ არის საუბარი იმაზე, რომ ორ ნაწილად არის მეცნიერული აზრი გაყოფილი და ვამბობთ, რომ ერთი არის, რომ ეს არის ციკლური პროცესი, რომ ჩვეულებრივად დედამიწისთვის ეს ნორმალური, ასე ვთქვათ, მისაღებია და არსებობს ეს ცვლილებები. მეორე ის, რომ ჩვენ ცოტა დავაჩქარეთ ეს პროცესი, იმიტომ რომ ჩვენი ზემოქმედების შედეგად, ემისიების შედეგად და იგივე პროცესის ახალი თემატიკის, რომელიც გაჩნდა, როგორც არის სათბური გაზები და სათბური გაზების ეფექტი და ასე შემდეგ, ამან გამოიწვია უბრალოდ დაჩქარება ამ პროცესისა და კლიმატის ცვლილება. ყველა შეჯერდა იმაზე, რომ კლიმატი ნამდვილად იცვლება დედამიწაზე, მეტეოროლოგიური მონაცემები იცვლება დედამიწაზე, ტემპერატურული სხვაობა ნამდვილად სახეზე აქ ბევრ რეგიონში, მაგის გარდა არსებობს პირველადი ინდიკატორები, რომლითაც თვლიან, რომ კლიმატის ცვლილება ხდება და ოღონდ როგორი იქნება ეს პროცესი, იქნება ხანგძლივად მაღალი ტემპერატურები თუ დათბობის პერიოდის მერე ისევ საშინელი არცივება წამოვა, ეს ანუ გლობალური დათბობა არავინ არ იცის, რამდენი ხანი გაგრძელდება ეს გლობალური დათბობა და შეიძლება უცებ მოყვეს ამას არცივება, როგორც წესია ესეთი რაღაცები ხდება. მოდი დავიწყოთ იმიდან, რასაც ჩვენ დღეს ვფიქრობთ, როგორც კლიმატის ცვლილება. კლიმატის ცვლილებას ერთი, ეს არის ეს ერთი ნაწილი, რომელსაც აქვს სუფთა გარემოს დაცვითი კუთხე ძალიან საინტერესო ახსნები, არის მეორე ნაწილი, რომელიც კლიმატის ცვლილება გახდა მაღალი პოლიტიკის ნაწილი დღეს მსოფლიოში. იმიტომ რომ როცა რვიანი, როცა 20-იანი დიდი მთავრობის მეთაურები მსჯელობენ ამ თემაზე და როცა ხდება ისეთი სამიტები, როგორიც წელს იყო მაგალითად, ეს ნიშნავს იმას, რომ ქვეყნები ემზადებიან გარკვეულ, ასე ვთქვათ, ცვლილებებზე შიგნით პროცესებში. რას გამოიწვევს ეს კლიმატის ცვლილება და რატომ არის ეს მსოფლიო ესე შეშფოთებული? ალბათ იმიტომ, რომ ყველანაირი კლიმატის ცვლილება, ეს პროცესი იწვევს გარკვეულ ზემოქმედებას მთლიანად ეკონომიკაზე ნებისმიერი ქვეყნის. შესაბამისად, ქვეყანას დაჭირდება დიდი ძალისხმევა იმისთვის, რომ არ შეცვალოს ეკონომიკა, ან არ შეცვალოს. უფრო მარტივად ალბათ მოგვიანებით ავხსნი, რას ნიშნავს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ მარტივად რო ვთქვა, თუმცა სოფლის მეურნეობასთან მიმართებაში არის, ნუ, თვალნათელი რო იყოს ადამიანისთვის,
Zogshem tkhovashi, rogorc ari bevri scenariidan gamomdinare, is rats modioda traditsiulat, is rats vitsodit chven traditsiulat, ro sheileba ai am periodshi unda davtesot tsimidi miviqot es mosavalian ragatsa, sheileba sheitsvalos. Is rom agrovadebi dges sakartveloshi ari shetsvrili amaze ukve ashkara qvela mshelobs, ro agrovadebi tavidan dasadgenia, imito ro ragatsa tsvrilebebi mokhta da ragats momentshi is mosavali agar modis, ra mosavalitsats vigebdit. Სხვადასხვა მიზეზების გამო არა მარტო კლიმატია ამ შემთხვევაში, არამედ მიწის დეგრადაცია და მიწის ეროზიები და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არის თვალნათელი და იგივე მიწასთან მიმართებაშიც კი არის საუბარი, რომ ის ეროზიული პროცესები, რაც დღეს ვითარდება მიწასთან მიმართებაში, ესეც კი ძალიან ბევრ შემთხვევაში განპირობებულია თვითონ კლიმატის ცვლილებით, იმიტომ რომ ძალიან დიდი სხვაობა ღამის და დღის ტემპერატურისა. ძალიან ბევრ შემთხვევაში იწვევს მიწის გამოფიტვას. გადაცემა არის მწვანე არქიტექტურა. მწვანე არქიტექტურა გულისხმობს მწვანე შენობას, ურბანიზებულ ტერიტორიებს, მწვანე შენობაში კლიმატის ცვლილებები. როგორ მოქმედებს თვითონ შენობაზე, ან შენობა როგორ მოქმედებს კლიმატზე და ქალაქში რა პრობლემები გვაქვს ურბანიზებულ ტერიტორიებზე, თუ შეიძლება ქალბატონო მარინა. ებატონო, ორი სიტყვით ქალბატონ ნინოს ნათქვამს, რომელსაც სრულად ვეთანხმები, დავამატებ, რომ ეხლა მიდის პროცესები და მთელი ასე ვთქვა წუხილი გამოწვეულია იმითი, რომ შეიძლება ტემპერატურის ნაზრდი იმდენად დიდი იყოს, ვთქვა 2 გრადუსს თუ გადააცილა, რომ ვეღარ მოხდეს შექცევა პროცესის, რაზეც ქალბატონი ნინო საუბრობდა, რომ პერიოდულად ჩერდება ეს ზრდა და შემდეგ სადღაცა უკან ბრუნდება. ეს ერთი. Да მეორე აუცილებლად უნდა გქონდეს მხედველობაში, რომ წინა პერიოდები, რომელიც იყო იმ დროს მოსახლეობაც უფრო ნაკლები იყო, ეკონომიკაზე ასე ვთქვათ დარტყმაც ამხელა ძლიერი არ იქნებოდა და დაუშვათ არ გამოიწევდა ისეთ ნგრევას და ომებს, რომელიც ახლა სავარაუდოდ შეიძლება მოყვეს თუ ვერ შეაჩერეს ეს პროცესი. ახლა დაუბრუნდეთ ქალაქებს აუცილებლად და შენობებს. მე მინდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა ხდება, ესე იგი უამრავი კვლევები ტარდება, რომ შეფასდეს სხვადასხვა სექტორების წვლილი, მათ შორის სოფლის მეურნეობის, ტყეების და ასე შემდეგ, წვლილი აი ამ გლობალური დათბობის პროცესში. ყველაზე დიდი, ასე ვთქვათ, ემიტორები სათბურის გაზების ემისიების, რაც იწვევს აი ამ გლობალურ დათბობას, გახლავთ დიდი ქალაქები და ურბანული ტერიტორიები. ბუნებრივია, იმიტომ რომ იქ არის ტრანსპორტის სექტორი და ტრანსპორტის სექტორს, რომ იცოდეთ, არაფრით არ ჩამორჩება ემისიები ჩვეულებრივი შენობებიდან. შენობების სექტორი თითქმის 47%-ის ემისიას იძლევა მთელ მსოფლიო ემისიაში. ეს არის ძალიან ბევრი. ეხლა ცეც არის ჩვენ გვაქვს ესეთი გადაცემა. ჩვეულებრივი შენობა, რომელიც ქართველებმა კარგად ვიცით, რაც გვაქვს და კიდე არის მწვანე შენობა, რომელსაც ბევრად ნაკლები, აი თქვენ რასაც ამბობთ, უარყოფითი პროცესი აქვს ეკლიმატ. აი ამაზე რას ეტყოთ? აი მწვანე შენობაზე რომ სწორედ დიახ, სწორედ აქითკენ, რადგანაც აი ეს გლობალურ პროცესებში დიდი წვლილი აქვს, ამიტომ დაიწყო ეს მწვანე შენობების კონცეფცია. არა მარტო მწვანე შენობის, შემდეგ ეს არის მწვანე ქალაქები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ჩვენ ნახავთ ახლა რომ რა განსხვავება მარტო ერთი შენობის ან თუნდაც ასი შენობის ასე ვთქვათ მწვანე კონცეფციით გაკეთება საკმარისი არ იქნება. პრინციპი არის რომ შენ შეიძლება ერთ ადგილზე კი დაზოგო ენერგიაც და ემისია შეამცირო, მაგრამ მეორე ადგილზე გააკეთო ბევრი არამწვანე შენობები. ერთ-ერთი მაგალითი ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, ხათ შორის საქართველოსიც არის ასეთი ქალაქი ელემენტალური, როდესაც ტრანსპორტით არ არის სწორად უზრუნველყოფილი შენობა. რას ნიშნავს ტრანსპორტი? ანუ მწვანე შენობა საერთოდ კონცეფცია, ხა თქვენ მოგახსენებათ, რომ ყველაფერს ძალიან ბევრი განმარტება აქვს ხოლმე. ანუ შენობა არ უნდა განვიხილოთ ცალკე ერთეულად. ის არის მთელი ინფრასტრუქტურა, რომელიც მას ემსახურება. დაუშვათ ელემენტალურად რო ავიღოთ, იმიტომ რომ შენობებში ენერგოეფექტურობა ეს უკვე იყო თქვენ გადაცემებში განხილული, ამაზე აღარ შევაჩერებ ყურადღებას. დაუშვათ თუ შენობა არის ძალიან
გამოწყვეტილი ინფრასტრუქტურისგან. Ანუ ამ შენობაში მაცხოვრებლებმა შორს მანძილზე უნდა ატარონ ბავშვები ბაღში, სკოლაში, სამედიცინო დაწესებულება შორს არის, მათი სამსახური შორს არის. აი ამ შენობის მდებარეობა უკვე იწვევს გაორმაგებულ და გასამაგებულ ემისიებს. დიახ, არა, დიახ. ჩვენ ბევრ ქალაქში, მაგალითად საქართველოში გვაქვს, რომ არ არსებობს საზოგადოებრივი ტრანსპორტი. ჩვეულებრივი, რომელიც საზოგადოებრივი ტრანსპორტი ყოველთვის უფრო ნაკლები ემიტორია, რაც არ უნდა ცუცაწვას მოიხმარდეს, ვიდრე ინდივიდუალური, იმიტომ რომ ინდივიდუალურ შეუძლია გადაიყვანოს 3 და 4 კაცი მაქსიმუმ, საზოგადოებრივ ტრანსპორტს დაუშვათ 10, 12 ადამიანი მიიყვანოს ერთი და კი, მითუმეტეს მეტით. ანუ ის ყოველთვის აჯობებს. როცა საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ არის, ეს ადამიანები ყველა მოძრაობს ინდივიდუალური მანქანებით და ტაქსებით. შესაბამისად, ეს უკვე დაწვრთვაა. ნორმები, რომლებიც საბჭოთა პერიოდში იყო დადგენილი, ალბათ გადახედვას მოითხოვს, თუნდაც იმიტომ, რომ შეცვლილია თვითონ კლიმატური პარამეტრები, განსაკუთრებით ხაზგაუსვამდი ქარების მიმართულება. მაგალითად, შავ ზღვაზე ამას უკვე კარგახანია აკვირდებიან ჩვენ სანაპიროზე და ამას წინ იყო, რომ დაიტბორა ერთ-ერთი მშენებარე სასტუმრო, საიდანაც არასდროს იქ არ ელოდნენ, რომ იქნებოდა ასე ვთქვათ, ასეთი შემოდინება წყლის, მაგრამ ეს იმის ბრალია, რომ ქარების მიმართულება არის ძალიან შეცვლილი. ასევე ქალაქში, ქალაქში ეს მიმართულებები იცვლება და შენობები ჩვენ ისე უნდა დავდგათ, რომ რაც შეიძლება მეტი მზემი იყოს გარედან, რაც შეიძლება კარგი არ გათქვათ ჩვენ ეს გამოკვლეული. აი სანჟირო კლიმატოლოგია მინდა აღვნიშნო, რომ საქართველოს საკმაოდ ძლიერი იყო ჯერ კიდე წინა საუკუნის 60-იან წლებში. ესეთი დიდი მეცნიერები, როგორიც არის ქალბატონი მანანა ბოკერია და ასე შემდეგ, მუშაობდნენ ზუსტად აი ამ საინჟინრო კლიმატოლოგიაზე, ანუ სახლების კომფორტზე, მის გარემოზე. და თბილისი ძალიან საინტერესო მდებარეობის ალბათ დამეთანხმებით, იმიტომ რომ არის ტაფობი და ჩვენ გვაქვს არაჩვეულებრივი ქარის გასანია. აი პირდაპირ თბილისი მოცემულია, რომ უნდა თახეობათა ქარემა გაანიავონ ქალაქი და უნდა იყოს არაჩვეულებრივი სუფთა ხარი. მაგრამ სამწუხაროდ, აი რასაც თქვენ ამბობთ, არ მიყვება დამეთანხმებით ალბათ ქალაქ გეგმარებითი სტრუქტურა, ანუ სახლების შენება არ მიყვება აი ამ პროცესს. ეს ერთთან უნდა იყოს სამწვანება, დაშენება და კლიმატოლოგია. სხვანაირად არ გამოარა. ამ წუთში ჩვენ არა გვაქვს მთელი სურათი, თუნდაც მარტო თბილისისთვის, სად როგორია ტემპერატურა თუ ქარის მიმართულებები, იმიტომ რომ ძალიან სულ რამდენიმე მეტეოსადგური მუშაობს ქალაქ თბილისის ტერიტორიაზე, რაც 90-იან წლებში იყო დაკვირვების სისტემები არსებობდა, ეხლა პუნქტების მიხედვით იყო პირდაპირ დაბინძურებული ქარის ვარდზე ეძახიან ამას და ქარის ვარდი აშკარად არის შეცვლილი ქალაქში. იმიტომ რომ მაღალი ესე ვთქვათ შენობებმა გარკვეულად შეცვალეს, ერთი ეს არის, მეორე არის ზოგადად გლობალური კლიმატის ცვლილება, მეორე არასწორად განვითარებული ინფრასტრუქტურა, იქ სადაც გამწვანება ქონდა, იქ ჩაჯდა შენობა, რომელიც იწვევს არა აერაციას უკვე ქალაქის, არამედ ჩაკეტვას. შედეგი სახეზე ყოფს. მაინტერესებს დღეს საქართველოს კონსტიტუცია როგორ ახორციელებს გარემოს დაცვას სწორედ კლიმატური პირობებიდან გამომდინარე, ანუ ითვალისწინებს თუ არა კლიმატურ პირობებს თუ და ამის მიხედვით იცავს თუ არა გარემოს ზოგადად საქართველოს კანონმდებლობა. 37 მუხლი საქართველოს კონსტიტუციის ახალი რედაქციითაც, რომელიც არის, შიგნითაც არის ეს გამახვილებული, რომ საქართველოში ნებისმიერ მოქალაქეს აქვს უფლება იცხოვროს სუფთა გარემოში. და მისთვის ხელსაყრელ გარემოში ეს არის, ესეთი მუხლი ჩანაწერი არსებობს და არის კიდევ ერთი ჩანაწერი, რომ მსგავსი განვითარების მიხედვით უნდა მოხდეს განვითარება თვითონ ქვეყნის. აი რამდენად ვიცავთ ამას, ეს უკვე სხვა საკითხია. რეალურად ჩვენ დღეს ბევრი რამ კიდე გასასწორებელი გვაქვს და გასაკეთებელი, იმიტომ რომ ახლა ხსენეთ თქვენ დაბინძურება ქალაქის. მე არაერთხელ მითქვამს და ვამბობ, რომ დღეს იმის გამო, რომ ყველაფერი დარღვეულია თბილისში, რეალურად თბილის მაგალითად სმოგის პრობლემა ნამდვილად გაჩნდა. ძალიან დიდი. ახდება, როცა ჭუჭყენია ჰაერი. დაფიქსირებულია, რომ 19 საუკუნეში
Odzdáte dříz manželze. London, ší, osmoge. London, ší, mogu jsem nebyt, ale no guardatez. Buchrebe. Ta, I am smoge. Smoge, tu tam dár. Anglisori se tuhá, dáme tam chovat být. Hájre, sadat hájre. Tidy raude no být. Še gube bůli, tudy hájre. Ta binzure bůli. Hájre, hájre náci. Láte bylo, men zare jak názave bůli, ší kům zpěra. Ich čát, ale skoleva, da, I am ozáte dříz manželze. Garda je cvala chutia tasi adami, ne, smogiskan. Ano, čo neseti, mu neceme, ճամցելու բուսամինստորդան արգաց, խո ագաց մերսերը։ Եկի արիս կարգովուլի պուլելովի, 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 արիս կարգ Հատասխա կիմիուրի նայերթեպիսկան դեն իվթիերեպեպիսկան, այխլա բոլոգոլևեպից ամովի դարու, այա միծ իսպիրա ոզոնիս ասրտքված գազրդաշի, դա խանցլիով աշիր ամդեխանց գաշերդեպա իս կալակշի անրոմելի Նախես ամգլև էպշիրով դավուշվատ ոզդա եկուս գրադուս ամդ է տեմպերատուրը առակս պիրդապիրի կորելացիա այամ սմոգթան, մագլամ ոզդա թորմետի գրադուսիս շեմ դեկ ուգ է ասետ մաղալ տեմպերատուրը, այս կորելացիա արի ձալիեն սերի Սայնչ իրոք իմատոլոգիշ, ես հետի գամոտքվա սիտպոս կոնձոլի, անորոց այրասած կոնձոլի, այրոց այրասած կոնձոլի, իմիտ օարի ուրջեմ են, այդ բավշեպս, մոխուցեպս, դատով էտ կալակի, իմիտ օրո ամդրոս արի կրիզիսի, Ձալիան ձիմ է, չկեն էխլա արվիցիր ամդենատ դավուշվատ չկենի սմենել է բիարի, ենս ակմիս գուրջի մագրամ է սմոգի արի ճամտել ումիստույս Ձալիան ձիմ է. Պիլիշի իղո ես գամովլենա, ռամդենի մեծլի իսցին, ուծեպ կալակ մագայի ղույձադա իղով նիսլշի բուրուսշի կապորի կիանը գախոյուլի. Մանշին արի կոպիր դապիր սաշուալ է բարոգ ուլևը կատետեմ ուլի, կոմար աշկարատ չանդարով եսի խոզուստած սմոգի, մի տորո տեմպերատուր ուլ մծուալ է բամսա գամիս դա դղիս տեմպերատուր է բմաս խանակատի շեքմն աշկարատը Ամիտոմ ես արի իս պրոբլեմար, ումել ստպիլիս նամդույլատ ացուխեպս, դա այխա ռոցաչու են ձալիան գվինդարով, սախլի ավաշենով, ձալիան պեշեն է բուլոր ես հոտուկատ ու բանշի, սա բուլոր ճամշի շետեկատ վիղեպտ, Աղմաշեն էրվելց կամզեքս է, խեպ, չէ մեգոբարից խորոսեք, դա մեղուն է վարով դիլասով չիտ եմ սխմա մաղուծեպ տա զապխոլշի է, էխլա աղարարի դա, խոյչորիս, ռով մի դիվարդխոլմա, չու են ուծխոյ է չի, կոնվերենցիև Սրոմ զիուրի մի ուղետավոտի միսարոյս ավտոբանի աշեն դալիան սայնտերեսու գամովի դա կալակիստույս զոգադատ, մագրամ զիուրի անու վերիս խեղովայի գոյ է թերտի գամծմենտի կալակիս։ Հիալուրոտ չու են էխլակ իտե դամատեպիտի սա տրասպորտոք անձի դա ու մատ է դամաս, դա ու պրո դավտվերթեց ալիան ուշետ կորոշ։ Այդ մոսուլ է արյան զուստատիս արկիտեկտորը մումավ ալի, ռոմլեպսած ավտխոլմ է այս ռասա, ռոգորունը գակետեպուլ ուղ, դա առաջովուլ է բրիվ պրոյեկտեպ էվ դրա, անու, ուել ագետեպսի իմա ստուդենտի, ռո զեվի թակոն դա պեխեպս ես, ծղալ ստով էվ դա, իմ տորո ծղալի դակետու արապրտարշել, ծղալի ասուպտարվ դա, իրիքիտ, անում զիուրիս դա, զոպ
პარკის გამწვანებულ ფარს უფრო ამწვანებდნენ. Ай студентებს ისეთი პროექტები აქვს, ალბათ ეს პროექტები მაინც რომ განეხილათ სტუდენტებს. არ იქნებოდა ორი. არ იქნებოდა ორი, გოთ. მე მაინტერესებს რა მნიშვნელობა აქვს მოსახლეობის ცნობიერების სამაღლებას კლიმატურ ცვლილებებთან და მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით და რა მეთოდებს იყენებს ამისათვის სამთავრობო თუ არასამთავრობო სექტორები ან ორგანიზაციები. ჩვენ თვლით, რომ ყველაზე მთავარი არის, რომ მოსახლეობაში შევიდეს რაღაცა თვით შეგნების გაზდა უფრო მეტად, რომ ჩვენ შეგვიძლია რამე გავაკეთოთ ამ კლიმატის შერბილებასთან დაკავშირებით, რაღაცა ქმედებები ჩავატაროთ. თუმდაც ის, რომ მარტივად ძალიან ბევრ შემთხვევაში და ძალიან ბევრჯერ მითქვამს, რომ როცა პური გვაქვს მოსატანი მანქანით და წავიდეთ ამ პურის მოსატანად იქნებოდა კარგი. ძალიან ბევრმა ქალაქმა მიმართა გამწვანებული სახურავებით, გამწვანებული კედლებით. უკვე აი ეს ახალი პროცესი დააგვიქალთ მანდა უფრო მეტ სიტყვის ამაზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ახალი ტექნოლოგია და ინოვაციური ტექნოლოგია არსებობს მსოფლიოში. ახალეგაც არის, ეს არის მომავლის ქალაქები, ანუ მწვანე ქალაქები. ჩვენ განახებთ ახლა ესეთი მომავლის ქალაქია ლილიპედი, რომელიც არის ლოტოსის ყვავილიდან წამოსული ფორმა და ეს ქალაქი უნდა აშენებულიყო და აქ უნდა ყოფილიყვნენ ეკოლტოლულები. ეკოლტოლულები ეს ღარები მოსახლეობა არ არის, ეს არის უძვირესი ფენა საზოგადოების მსოფლიოსი. ეს პროექტი უნდა დაწყებულიყო, მაგრამ ესე კონძულია, რომელსაც უნდა ეცურავა წყალზე, მაგრამ მოხდა კრიზისი მსოფლიო ამ ჩვენ 21 საუკუნის დასაწყისში და გაჩერდა ეს პროექტი. ასე რომ მწვანე ქალაქების თემა წამოვიდა მთელ მსოფლიოში ყველაზე საინტერესო თემა და მოსახლეობას უკვე გაუჩნდა სურვილი, რომ იცხოვრო მწვანე ქალაქებში. დავიწყოთ იქიდან, რომ ნებისმიერი ადგილობრივი დამაბინძურებლის შემცირება ავტომატურად გამოიწვევს გლობალური დათბობის პროცესებში ეფექტს. რა ხდება? საქართველოში ქარხნები ჭიათურა მუშაობს. ხარხნებიც ხო აბინძურებს. ჩვენ გვაქვს სამრეწველო ობიექტები, რამდენიმე სამრეწველო ობიექტი, საიდანაც არის. ცოტა არა ხო, ალბათ. იმიტომ რომ ჩვენ ძირითადად აქცენტი მაინც ტრანსპორტზე. ტრანსპორტზე, იმიტომ რომ მრეწველობა არა გვაქვს. ეს ცუდია. და მრეწველობაც რო წამო აუცილებლად თან წამოვიდეს, ხო? როცა წამოვა მრეწველობა ცუდად იქნება. მე უკვე ძალიან ცუდად ვიქნები. ანუ მოდი ტრანსპორტი მოვაწეს, როგორც რომ მრეწველობა რო წამოვა. რო წამოვა, ეს უკვე სუფთა დახვდეს და იქაც სუფთა მრეწველობა შეიძლება წამოვიდეს. ამგვარად, ესე იგი, ლოკალურ დამაბინძურებლებს რომ დაუბრუნდეთ, ჩემი მოსაზრება პირადად არის ასეთი, რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ? აი, ყველა საინტერესო. ჩვენ მოსახლეობამ არ უნდა მოვიკატუნოთ თავი, რომ ყველაფერი არის მთავრობის ბრალი. თუ მოსახლეობისთვის არ იქნება პრესტიჟი და პრესტიჟული ბაკის პარკში ცხოვრება, იქ არავინ აღარ ააშენებს იმას. ყველაფერი მოდის მოსახლეობისგან, დაკვეთა მოდის იქიდან და მთავრობამ უნდა ეკონომიკა რაღაცნაირად დაზრას და როცა არა გვაქვს სხვა მრეწველობა და ისინი განვითარებული, აი ასეთი არასერიოზული შემოსავლებზე არის ორიენტირებული მთავრობა. გერმანიაში არავის არ უნდა მაინც და მაინც ბონში ან ფრანკფურტში ცხოვრობა. მაგრამ ძველი ქალაქი არის პარიზი. პარიზში რო ჩახვალთ, ყველაზე პრესტიჟულია ტროგადოროზე ცხოვრება, ყველაზე ძვირფასი და ყველაზე კაია. თბილისი ძველი ქალაქია. ყველას უნდა ცენტრში. ესე იქნება არქიტექტურულად. იმიტომ რომ ძველ ქალაქებში ნიუ-იორკში და ვაშინგტონში არის. თუ აი პარიზის ცენტრი ისეთი დაბინძურებულია, როგორც თბილისის ცენტრი, 11 სართული. აი დღეს ცნობილი 11 სართულია. და მე თქვა რომ აი პარიზში უკვე დაიწესო ლუწი და მანქანებით, ასე იგი აი მოსახლეობა, ხო, მოსახლეობა. მოსახლეობამ გადაწყვეტა რომ გადაწყვეტა რომ ლუწის მომრები, დღეები, დღე ლუწი მანქანები ერთ დღეებში გამოდიან, მეორეში კენტი ნომრიანი მანქანები გამოდიან, ბევრ ქალაქებში ესეთი რამ არის. ცოტა, მაგრამ ის მოსახლე მაინც აი მაგას ვიძახე, რომ თბილისი მაინც ძველი ქალაქია და ცენტრი ყოველთვის იქნება პრესტიჟული. ცენტრი შეიძლება იყოს ცენტრში, ვაკის პარკი, ვაკი, იმიტომ ახლა ვაკის პარკზე, ვაკის პარკზე არა, ეს უწოდე ვაკის პარკზეა ლაპარაკი. მე არ ვამბობ, რომ ცენტრი არ იყოს პრესტიჟული. აი ვაკის პარკში მაგამაიც რა უნდა ავაშენო. მეორე საკითხია, რომ მე როცა მინდა სკვერი და პატარა სკვერი მქონდეს, ახლა ზუსტად ჭავჭავაძეზე შემდეგ არის აშენდა ერთი სახლი, გვერდზე უშენებენ ზუსტად 10 მეტრში მეორე სახლს, უნდა მოჭრან 20 ხე, იმიტომ რომ ააშენონ ეს ახალი სახლი. აი
გეკითხებით ახლა, თუ ჯერ ერთი ის როგორი ცხოვრობს ეს ხალხი იქა, თან ეს არის უკვე სატრანსპორტო კვანძი, იმიტომ რომ იქ ამოდის ახალი ტრასა, ნუ პრაქტიკულად იქნება შეუძლებელი იქ ცხოვრება. ისე რაც აშენდა უშველებელი ქალაქი, ვერანდალისი არის. მას ტერიტორია ქონდა. ძალიან დიდი ტერიტორია ქონდა, რომელიც არის საკმაოდ პრესტიჟული გახდება ცოტა ხანში, იმიტომ რომ იქნება ძალიან სუფთა კუთხეში არის, ასე ვთქვათ, აშენებული. ესეთივე იქნება დიღომის ნაწილში გაშენებული სახლები, რომელიც აქ აგრეთვე აქეთკენ მიდიან, მაგრამ მთავარია რა შეიძლება გავშალოთ ეს სიტუაცია და არ ჩავკეტოთ ერთ ადგილას, იმიტომ რომ სატრანსპორტო სისტემა რო არ არის მოწესრიგებული, ბერმა ქალაქმა აკრძალა საწლავის ხარისხს, ესე ვთქვათ, უფრო გაამკაცრა იმისთვის, რომ არ ყოფილიყო გამონაბოლქვი გაზდილი. შეეცადენ, რომ უფრო მკაცრი არის ცენტრ ქალაქებში საწლავის ხარისხი, გზის საფარი უფრო მოაწესრიგეს იმისთვის, რომ არ იყოს ნაკლები, ასე ვთქვათ, მტვერი და ეს გამონაბოლქვი იყოს ქალაქში. ესეთი ეტყობა ნაბიჯებისკენ მოუწევს თბილისის გადასვლა. ტრამვაი რო იყო და ძველ ევროპულ ქალაქებში ძალიან მიღებული, იმიტომ რომ სუბტაი თუ შეიძლება. ჩვენ ესე იგი იყო, როდესაც თბილისის ენერგეტიკის ბრადი განვითარების გეგმა მოვამზადეთ, იგი ერთ-ერთი პროექტი, რომელიც ჩაიდო, ეს გახლდათ ტრამვაის გაყვანა ჭავჭავაძეზე, ეს ის მონაკვეთია, სადაც ასე ვთქვათ, მეტროს და იმას ეფექტი არ ექნება. ეს უნდა ყოფილიყო ძალიან სწრაფი. ეს პროექტი ჯერ არსებობს უბრალოდ, ახლა არ ვიცი ზუსტად რა სტადიაშია, თორე პროექტად არის ძალიან საინტერესო. ლაპარაკი იყო არა მხოლოდ ჭავჭავაძეზე, არამედ გლდანში უნდა გაკეთებულიყო ესეთი წრიული და ასე შემდეგ განშტოებებით. სხვათა შორის, არ იყო არასდროს ლაპარაკი თურმე ბათუმში ამაზე, მაგრამ ჩვენ როდესაც ბათუმის ენერგეტიკის მდგრადი განვითარების გეგმას ვაკეთებდით, შევთავაზეთ, რომ სანაპიროზე, აი ცენტრალურ ქუჩაზე ხო, ანუ მანქანები გაჩერდეს სადღაც შემოსასვლელში და შიგნით ტრამვაი ეს ძალიან დაამშვენებს და ძალიან ბევრ ტურისტს მოიზიდავს. საქართველოში რატომ აქვს? ამას ყველგან არ აქვს აზრი, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ძალიან სუფთა ელექტროენერგია, თითქმის 80% მეტი არის ჰიდრო. ანუ გლობალური დათბობის მხრივაც და სხვა მხრივაც ეს სუფთა ენერგია უნდა მაქსიმალურად გამოვიყენოთ და ეს იქნება ჩვენი ძალიან დიდი წვლილი. აი ტრამვაი უნდა იყოს არა მაჩანშალა ჩემი სტუდენტობის დროს, არამედ ყველაზე სწრაფი, აი როგორც ვთქვა, არის ევროპის ქალაქებში, რომ აზრად არ მოგივა მანქანაში ჩაჯდე, იმიტომ რომ 5 წუთში ხარ. სწრაფი, კომფორტული და ისე ვსაუბრობთ იმაზე, რაც თქვენ ახსენეთ, ქარტომანია წახან, ესე იგი ეგრეთ წოდებული საქალაქო კომუნალური ტრანსპორტი. აუცილებლად. ანუ ეს თუ არ განვითარდა ქალაქში, არაფერი არ გამოვა, იმიტომ რომ ქალაქს მთავარი ამოცანა უნდა ქონდეს ზუსტად კომუნალური, აი ესეთი ტრანსპორტის განვითარება არის მნიშვნელოვანი. ხო და აი მთავრობის როლს მაგალითად მე როგორ ვხედავ, ვთქვათ, ხანდახან არასწორად მიმაჩნია, რომ აგრესია იქით არ არის მიმართული, საითაც უნდა იყოს. თბილისს ხონდა გადასარევი მიყვარდა მე, ეს მეცემათ აკადემიიდან რო იყო სახარო. საბაგირო ტრანსპორტი საერთოდ ნებისმიერი მთიანი ქალაქისთვის, სადაც ახლა ველოსიპედს, რა თქმა უნდა, ველოსიპედით ახლა თბილისში რაც არ უნდა გვინდოდეს, ხო, რთულია, მაგრამ ჯერ ესეთი ლამაზია, თუ სწორად დააგეგმარებ და სწორად გააკეთებ საბაგიროები, საკმაოდ ლამაზი კი, დელისიდან არის. დელისიდან იყო, საბურთალოზე იყო, საბურთალო ესე კი უერთდებოდა, საბურთალო, აი ზუსტად გპ-ის კორპუსებთან იყო, იქ საბაგიროზე იყო საუბარი, უნდა გადასულიყო ქვარზე, ქვარზე გადადიოდა, ძალიან ლამაზი საბაგირო იყო. ანუ ეს ჩვენ ქალაქს ძალიან დაასუფთავებს. ჩვენ ზონირებაც არა გვაქვს, ერთმა ძალიან მედავა არქიტექტორმა, მაგრამ მე ვიცი, რომ სივრცითი დაგეგმარების დროს ზონირება უნდა მოხდეს, სად არის სავაჭრო, სად არის საძინებელი კორპუსები, სად საცხოვრებელი კორპუსებია, სად არის სამრეწველო ზონა და ასე შემდეგ. ქალაქს უნდა ქონდეს ესეთი გარკვეული ზონირება მკვეთრად და შესაბამისად რეკრეაციული ზონირებაც უნდა არსებობდეს. ჩვენ გვაქვს ამოგლეჯილი ყველა ქალაქს, აი დიდ ქალაქს, ჩვენ გამოწონებული აღწერა არაფერი, ძალიან ცოტა გვაქვს და სადაც ქონდა ისეც კი ამორიცხეს რაღაცა წლების განმავლობაში და ანუ მარტო მიწათმოწყობის გეგმით ჩვენ ალბათ ქალაქს ვერ განვავით. დღეს გვაქვს ეს სურათი.
მაინტერესებს, ქალაქ გეგმარების ტიპოლოგიის გათვალისწინებით, რამდენად ეკრძალებათ ინვესტორებს მაღლივი კორპუსების აშენება, ინსოლაციისა და ქარების გათვალისწინებით. დღევანდელი კანონმდებლობით არავის არაფერი არ ეკრძალება, თუ ესე იგი მოითხოვა გაზდა კოეფიციენტის, მას გადაახდებიებენ ფულს და აზდებიებენ ძალიან მარტივად, მაგრამ თუ იქნება სწორი დაგეგმარება ქალაქის, რა თქმა უნდა შეზღუდვები არის. თითქმის ყველა ქალაქს გააჩნია ევროპაში შეზღუდვა, ასე ვთქვათ, კოეფიციენტებთან მიმართებაში და ზდასთან მიმართებაში უბნებს გააჩნია, სად შეიძლება, სად არ შეიძლება და ჩვენთან სამწუხაროდ არ აქვს ამას მნიშვნელობა, ანუ იხდი ფულს და შენ კოეფიციენტს გიზდიან. რაც ყოველდღე დაუშვებელია და ყოფილიყო ეს გათვალისწინებული, როგორც არის მიღებული საერთოდ ქალაქ დაგეგმარების დროს, მაშინ ალბათ ამდენი პრობლემა ქალაქს არ ექნებოდა. შევაჯამოთ ჩვენი გადაცემა. აი ქალბატონო ნინო, ძალიან მოკლედ, რა უნდა გაკეთდეს ქალაქში? ქალაქს უნდა ქონდეს ქალაქ გეგმარების სრულფასოვანი გეგმა. ქალბატონო ვალენა, მე უბრუნდები ჩემს პირველ ჩვენებას, რომ ქცევის შეცვლა მოსახლეობის არის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი კომპონენტი, რომელიც შეიტანს ამაში დიდ წვრილს. ეს ახლა ძალიან ისეთი მოდური ტერმინია, მაგრამ თუ გავაანალიზებთ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მოსახლეობის ქცევის შეცვლა. ანუ ესე იგი, რეზუმე შეიძლება ვთქვათ, რომ ქალაქს უნდა ქონდეს გეგმა და საზოგადოებას უნდა ქონდეს ცნობიერება ამაღლებული, რომ აი ეს ქალაქის გეგმა სწორად განხორციელდეს. გემშვიდობებით, გვიყურეთ ყოველ ხუთშაბათს საღამოს 10-ის ნახევარზე გადაცემას მწვანე არქიტექტურას. თინა ხიმშიაშვილთან ერთად გემშვიდობებით კეთილის უროლოდ. გადაცემა მწვანე არქიტექტურა მომზადებულია ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით WinRock International Georgia, რომელიც განახორციელებს პროექტს დაბალ ემისიებიანი განვითარების სტრატეგიების შესაძლებლობათა გაძლიერება, სუფთა ენერგიის პროგრამა და გალა საქართველოს ლანდშაფტური არქიტექტურის ასოციაციის მიერ, მწვანე მშენებლობის საბჭო საქართველოსთან თანამშრომლობით.